ყოველთა წმინდანთა კვირიაკის დღევანდელი დღით დამთავრდა თუ ტიპიკონის ტერმინოლოგიით და ლიტურგიკული ტერმინოლოგიით ვიტყვით პასქალის პერიოდი, ანუ დღესასწაულები და ის დღეები, რომლებიც არიან დამოკიდებული აღდგომის დღესასწაულზე. ჩვენ ვიცით, რომ აღდგომის უდიდეს და უბრწყინვალეს დღესასწაულისთვის ვემზადებით, შემდეგ ვაცილებთ და მოკლედ პასქალია ქვია იმ პერიოდს, რომელიც არის სწორედ აღდგომის გარშემო გაერთიანებული. დანარჩენი წელიწადს ლიტურგიკულად ქვია ღმერთი უფალის პერიოდი და უკვე ჩვენ ხვალიდან ვიწყებთ რა პეტრე პავლობის მარხვაც სწორედ ამ პერიოდში გადავდივართ. ილოცავთ პასქალის დამთავრებას და უკვე დღეიდან ჩვენ ველოდებით მომავალ აღდგომას და ღმერთმა მშვიდობიანად შეგვახედროს ამ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. დღეს ეკლესია კრებსითად აღნიშნავს ხსენებას ყველა იმ წმინდანებისა, რომელთა სახელებიც განადიდა ეკლესია, რომელთა სახელებიც გამოირჩია და გახდა ცნობილი თითეული ჩვენთაგანისათვის, რომელთაც ვეთაყვანებით, ვევედრებით, ვთხოვთ შუამდგომლობას ღვთის წინაშე. ასევე დღეს არის ხსენება ყველა იმ წმინდანისა, რომელიც არის სათასასუფეველში. ჩვენ ვიცით, რომ იმ სახელების გარდა, რომლებიც ჩვენ ვიცით და რომლებიც ცნობილია თითეული ჩვენთაგანისათვის, ღმერთისთვის ყველაფერი არის და ყველაფერი იცის, ესე ჩვენ ვიცით, მაგრამ ჩვენთვის განცხადებული არ არის ყველა სახელი ყველა იმ წმინდანისა, რომელიც არის სასუფეველში და ჩვენ ყველას ერთად დღეს გვევედრებით, ვთხოვთ შუამდგომლობას და მფარველობას. ღმერთმა ყოველთა წმინდანთა ლოცვით შეგვიწყალოს და გვაცხონდოს ჩვენ ამინ. საქართველოში არის ძველი ტაძრებით ყოველთა წმინდანთა სახელზე აშენებული. დღესიც შენდება და სულ რამოდენიმე ხანში მე როგორც გავიგე, თბილისის ერთ-ერთ უბანში, კერძო ზახიში უკვე დასრულებულია ყოველთა წმინდანთა ტაძარი, სადაც იქნება განთავსებული უამრავი სიწმინდე. და მე როგორც ვიცი, თუ არ ვცდები, ყველა წმინდანების ყოველ დღე, რომელიც წმინდანებიც მოიხსენიება, ყველა შეიძლება არა, მაგრამ უმრავლესი წმინდანების წმინდა ნაწილები იქნება იქ დაბრძანებული. ჩვენ ვიყავით მოსალოცად ამ დიდებულ მონასტერში, რომელსაც ქვია პანტანასას მონასტერი, ყოველთა დედოფალი, ასევე ეწოდება და თუ ჩვენ ღმერთი მოგცევს ძალას, ისევე წავალთ, მაშინ ჩვენ წინამძღვარმა მამა გიორგიმ გითხრა, რომ დღეს ის წმინდათა ნაწილები არის იქ მონასტერში, მონასტრის პატარა ტაძარში დაბრძანებული და ეს ყოველთა წმინდათა ტაძარი რომ გაიხსნებაო, იქ იქნება დაბრძანებული და ყველა შეიძლება მთელი წლის განმავლობაში მისვლა და ამ სიწმინდეებთან მიბრძანება და მთხვევა და მათთვის შუამდგომლობის თხოვნა ჩვენ შეგვეძლება ეს და თუ ინებებს უფალი შევძლებთ იმედია და მოვილოცებთ ამ წმინდა მონასტერს, სადაც არის ასევე დაბრძანებული პანტანასას ღვთისმშობლის ხატი, ყოველთა დედოფალი, რომელიც არის შემწე და დამხმარე ყველა სიმსივნით დაავადებული ადამიანისა. რა გილოცავთ ამ დღეს. დღეს ასევე მე მინდა გითხრათ იმ მოვლენის შესახებ, რომელიც დაგეგმილია საქართველოში რამოდენიმე დღის შემდეგ. ჩვენ მოკლედ ამ თემაზე ვისაუბრეთ ხოლმე, მაგრამ დღეს უკვე გამოიკვეთა რაღაც კონტურები და რას გულისხმობ ახლა მე თქვენ იცით რომ 5 ივლისს რაღაც გარკვეული ორგანიზაციები, რომლებიც ფინანსდებიან ძირითადად უცხოური კაპიტალით, უცხო ქვეყნის ორგანიზაციები, შეიძლება საქართველოშიდაც მოღვაწე ვინმე ადამიანებიც აფინანსებს, ახლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ერთი ის ნამდვილად ვიცით, რომ ყველაზე უფრო დიდი თანხა უცხოეთიდან შემოდის ამ ორგანიზაციებისთვის და ამ ორგანიზაციებმა, რომელიც ლიბერალური ღირებულებების დაცვის საბაბით პროპაგანდას ეწევიან, მათგან ჩვენ ვგებულობთ, რომ 5 ივლისს ისინი გეგმავენ მთავარ გამზირზე საქართველოსი თბილისის ჩვენი დედაქალაქის თბილისის მთავარ გამზირზე და მთელი ჩვენი ქვეყნის მთავარ გამზირზე რუსაველის გამზირზე სურთმად გაიარონ და ამით გარკვეულწილად კი არა მოახდინონ ცოდვის რეკლამირება, პროპაგანდირება და ზოგი ამბობს რომ გარყვნილების პროპაგანდა უნდათ მათ. ის თუ რას გეგმავენ ეს ადამიანები, თქვენ შეგიძლია ნახოთ უცხოური ეგრეთ წოდებული გეი აღლუმებიდან
ინტერნეტში მრავლად დებს, მრავალ ქვეყანაში გამართული გეი აღლუმები და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და დაინახავთ როგორი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ამაზრზენის საყურებელია ის რაც იქ ხდება და სწორედ ანალოგიურის გამართავთ უნდა საქართველოში. დღეს საქართველოში არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, სახალხო დამცველი ჩვენ ვიცით რომ ესე გაალმასებული იცავს თვითონ ბავშვების უფლებებს და ეს ადამიანი და ეს ორგანიზაციები დღეს ლობირებენ ამ ეგრეთ წოდებული ვითომ ღირსების მარშის გამართვას და თან ამბობენ რომ ბავშვთა უფლებებს ვიცავთო და თუ ჩვენ ვნახავთ უცხოურ ტელევიზიებში გადაცემულ ან ინტერნეტში დადებულ ვიდეოებს სადაც იმართება ხოლმე ეს გეი აღლუმები დავინახავთ რომ პატარა ბავშვები რომლებიც ვერც კი ხვდებიან რას აკეთებენ როგორ ყავთ გამოწყობილი ბიჭები გოგოების დასაცმელში გოგოები როგორც ბიჭები ეს არ არის ბავშვთა უფლებების დარღვევა და თუ ეს ადამიანი და ეს ადამიანები ჩვენ გვეუბნებიან რომ უნდა ჩვენ ბავშვთა უფლებებს ვიცავთო და ამიტომ უნდა დაიშალოს და უნდა იქნეს გამოყვანილი ერთ-ერთი პანსიონიდან ბავშვები რა ეს არ არის ბავშვთა უფლებების დარღვევა როდესაც პატარა ბავშვებს რომლებიც ვერც კი აცნობიერებენ აი ესეთი გამოწყობილები და ასეთ აღლუმებზე დაყავთ ეს არ არის ბავშვთა უფლებების დარღვევა ნამდვილად არის აქედან გამომდინარე ჩვენ როგორც ქრისტიანები ვალდებული ვართ შევეწინააღმდეგოთ ნებისმიერი ცოდვის არ აქვს მნიშვნელობა ეს სოდომია იქნება თუ სხვა ცოდვა ცოდვების ლეგალიზებას და დაკანონებას თუ გახსოვთ თქვენ თუ არ ვცდები 2013-ში თუ 2014 წელში მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი რომელი კანონის საფუძველზედაც აი ეს ხალხი უკვე ამ კანონის მიღებამდეც და შემდეგ უფრო აქტიურად ცდილობს ასეთი აღლუმების ჩატარებას მაშინ პატრიარქმა და რამოდენიმე სასულიერო პირმა მოუწოდა ჩვენ მთავრობას პარლამენტს რომ არ მიიღო ეს კანონი მაგრამ ეს კანონი მიიღეს და ჩვენთვის როგორც ცნობილია დღეს კიდე იქადიან კიდეც როდესაც ჟურნალისტები ეკითხებიან მათ რომ რას ფიქრობთო თქვენ იმაზე აღლუმზე რატო არ უჭერთო აშკარად ხარსო ეს პარლამენტარები დღეს ამბობენ რომ როგორ ბედავთ მაგა ჩვენ ანტიდისკრიმინაციული კანონი მივიღეთო ანუ ეგ გამოდის რომ ეს ხალხი ვინც ამას ამბობს ირიბად უჭერს ასეთი გეი აღლუმების გამართვას და არც კი ნანობს კი არა ამაყობს კიდე სამით და პატრიარქმა მაშინ ასეთი რაღაცა თქვა ამ კანონის მიღების შემდეგ ჩვენ კი არც ვიცითო და რა საშინელება მივიღეთ და ამას მომავალში მივხვდებითო და ჩვენ ხვდებით ყოველ წელიწადს როგორ ცდილობენ ეს ხალხი ამ პარადის ჩატარებას და ამით ცოდვის პროპაგანდირებას ახლა ჩვენ ქრისტიანებმა რა უნდა გავაკეთოთ ხო უფალმა სახარებაში ამ კითხვასაც გაცა პასუხი ისევე როგორც ყველა კითხვაზეა პასუხი ბიბლიაში გაცემული და ამ კითხვასთან დაკავშირებით უფალმა პასუხი გაცა მაშინ როდესაც მასთან მიიყვანეს რუშობაზე წასრებული ქალი და ამ ქალის მაცხოვართან მიმყვანელმა ადამიანებმა უფალს უთხრეს რომ ეს ქალიო ჩვენო რუშებაზე წავასარითო და ჯულითო ასეთი ქვევით ჩაქოლვა გვაქვს ჩვენ დავალებული და როგორ მოვიქცეთო როგორ მოვეპყრათ ამ ადამიანებს ჰქონდათ გადაწყვეტილი უფალი რაღაცაში გამოეჭირა თუ უფალი იტყოდა რომ ქვევით ჩაქოლეთ მაშინ ისინი იტყოდნენ რომ დაინახეთ ის კაცი რომელსაც თქვენ ღმერთად და მასწავლებლად და ასე შემდეგ მიიჩნევთ როგორი სასტიკია თუ იტყოდა უფალი რომ გაუშვით და აპატიეთ მაშინ იტყოდნენ რომ შეხედეთო მოვიდაო ვითომ ჯულს იცავს ამ დროს ჯულს არ ღვევსო და მაცხოვარმა მათ პასუხი გაცა და ეს პასუხი იყო შემდეგნაირი როდესაც ისინი ეუბნებოდნენ და მოუწოდებდნენ უფალს თუ როგორ უნდა მოქცეოდნენ ამ ქალს მაცხოვარი თორმე ამ დროს როგორც წერია წმინდა წერილში ქვიშაზე რაღაცას წერდა და როგორც წმინდა მამები განმარტავენ სახარების ამ ადგილს მაცხოვარი წერდა ყველა ადამიანის ცოდვას იმ რუშობის ცოდვებს რომელიც ცოდვებში და თითოეული მათგანი იყო ჩავარდნილი და ისინი დღეს მოსული იყვნენ სხვის დასასჯელად რომელიც რუშებაში ჩავარდა ამის შემდეგ ყველაო სირცხვილეულიო უკუნიქცაო გაწავიდა ვერავინ ვერ გაბედა ამ ქალის მსჯავრდება მაცხოვარმა თავი რომ აწია მხოლოდ დედაკაციო იყო მასთან ერთად და მაცხოვარმა ასეთი კითხვით მიმართა არავინ არ განგსაჯა შენო დედაკაცმა უთხრა არავინ არც მეო განგჯიო მაგრამ წადიდო და ამის შემდეგო აღარ ჩაიდინო ცოდვაო ამით ჩვენ უფალი გვეუბნება რომ ჩვენ არ უნდა გძულდეს ცოდვილი მაგრამ უნდა გძულდეს ცოდვა
უფალმა უთხრა ქალს, რომ აღარ ჩაიდინოთ ცოდვა და ჩვენ სწორედ ასე ვიქცევით და ასე უნდა მოვიქცეთ, უნდა წავიდეთ ჩემი აზრით, ვისაც ამისი სურვილი აქვს 5 ივლისს უნდა დადგეს რუსთაველზე და უნდა შეეწინააღმდეგოს ცოდვის ლეგალიზებას, ცოდვის დაკანონებას, გარყვნილების პროპაგანდას. თუ ამას ადამიანი არ გააკეთებს, ესე იგი არ მოიქცევა ისე, როგორ უფალმა ჩვენ დაგვიბარა. ასე რომ ღმერთმა მოგცეს ძალა იმისა, ვიცხოვროთ სწორად, გავაკეთოთ სწორი დასკვნები, სწორად გავაანალიზოთ მოვლენები და შემდეგ სიმართლე ვთქვათ და მართალ მხარეს დავდგეთ. ღმერთმა ამის ძალა მოგცეს ყოველთა წმინდათა ლოცვით. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ღმერთმა დალოცოს საქართველო.